ჩვენ გავაკეთებთ ყვავილებს და ყვავილების გასაკეთებლად გვჭირდება სკრეპის ქაღალდი, გოლფირებული ქაღალდი, სალფეტკები ფერადი. წები უნდა ვიხმაროთ აუცილებლად. პვა. ღეროს გაკეთებით დავიწყოთ ყვავილის გაკეთება. ვიღებთ ქაღალდს მართკუთხედი ფორმის. კუთხიდან ვიწყებთ ჩამრგვალებას. აი ესე გადმოვკეცავთ. ჩავამრგვალებთ. აი ამ დარჩენილ კუთხეს ჩავამაგრებთ წებოთი. ვიღებთ ნებისმიერი ფერის ქაღალდს. ეს არის სალფეტკი. უნდა გადმოვკეცოთ დაახლოებით 10 სანტიმეტრს სიგანის და გავჭერათ. ეს ზედმეტი მოვაშოროთ. ერთი სალფეტკისგან გაკეთდა ორი დეტალი. ეს ორი დეტალი გავჭერათ შუაზე. მივიღეთ ორი დეტალი. ასეთი ორი დეტალი გვინდა კიდევ. ორი დეტალი შეერთებული ცალ-ცალკე შევაერთოთ ერთად. ისევ გამოვიყენოთ წებო. გაჭრილი მხარი არის ქვემოთ, აი თქვენ ხედავთ, რომ ქვემოთ არის გაჭრილი, ზემოთ ნაპირი არის გაუჭრელი. მარჯვენა ორი თითის დახმარებით ზედა კუთხე გადმოვკეცოთ პატარა სამკუთხედად. ისევ დავიმეორებთ გადმოკეცვა. გადმოკეცეთ. ეს ცერა თითი არ უნდა ამოვიღოთ და პირიქით ჩემგან გარეთ უნდა გადავხგრიხო. აი უკვე ვამთავრებთ. შემდეგ ავიღოთ ეს ფურცელი. გამზადებ ღეროს წებოთი ვამაგრებთ ქაღალზე. შიგა და შიგ. აი ასე, შიგა და შიგ წებო არ დაგვავიწყდეს, წაუსვათ. ეს პროცედურა თითქმის დამთავრებულად ითვლება და დაგვრჩა ფოთლების გაკეთება. ასეთი ლამაზი ყვავილები გამოგვივიდა და ყველას თავისი ადგილი მიუჩინეთ.